მოგესალმები შუადღე მშვიდობით ჩემო ძვირფასებო დაიწყო შუადღე ერთულოვნებაზე ია ბედოიძე და მე ირაკლი ალფაიძე ვიმუშავებ თქვენთვის ძალიან საინტერესო თემებით პირველ რიგში მე და ია გილოცავ თამარ მეფის ხსენების დღეს შეგეციოთ ეს უდიდესი ქართველი წმინდანი თქვენს თქვენს ოჯახებს და სრულიად საქართველოს შუადღე მშვიდობის მეც ვისარგებლებ შემთხვევით და ყველას მოგილოცავთ ხევანდელ დღესასწაულს წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის ხსენების დღეს მართლაც შეგეციოთ და არ მოკლებოდეთ წმინდა თამარის მეოხება ძალიან საინტერესო სტუმარს მასპინძლობთ გადაცემის პირველ ნაწილში ძალიან მოხარულები ვართ რომ გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიისა და არქეოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი პროფესორი ბატონი ელდარ მამისთვალიშვილი გვესტუმრა. მოგესალმებით ბატონი ელდარ, დიდი მადლობა მომზადებისთვის და გილოცავთ პირველ რიგში დღევანდელ დღესასწაულს და მადლობას მოგახსენებთ რომ ჩამოგზავნით ჩვენთან. ნებამომეცით მეც მოგესალმოთ და მოგილოცოთ აი ეს მართლაც უძირფასესი დღე ქართველი ხალხის ისტორიაში. ის დღე, რომელზეც ეს იმ წმინდანის დღე არის, რომლითაც ჩვენ ვამაყობთ უკვე 8 საუკუნია. 8 საუკუნია, იმიტომ თუ კი ჩავთვლით, რომ თამარის გარდაცვალების დღეთ ვაღიარებთ ჩვენ 1210 წელს, ისე იგი გამოდის, რომ მართლა 8 საუკუნია, ეხლა 15 წელია, 5 წელიწადს გვაპატიებენ. ეს ძალზე ძვირფასი დღე არის. მე, რა თქმა უნდა, არ ვაპირებ იმაზე ლაპარაკს, თუ რას წარმოადგენს ქართველი ხალხისათვის თამარი, ამას ხოლმე ჩვენ გაკვრით ვიტყვით, იმიტომ რომ მე არ ამგონია, ჩვენ მაყურებელი ყავდეს, რას არ იცის, ვინ იყო თამარი და რა დატოვა მან თავის მემკვიდრეობით. ბატონო ელდარ, ძალიან მნიშვნელოვანია ის თქვენი მოსაზრება და ის თქვენი ნაშრომი, რომელზეც წლების განმავლობაში მუშაობდით. და რომელიც ჩვენ ხელთ გვიპყრია და არის სამენაზე ძალიან საინტერესო გამოცემა, მე ვაჩვენებ უფრო ახლო. ინგლისურ ენაზე თარგმნა. რა არის, ეცეთ, ეხლა ეს ის საკითხი არის, რომლითაც, ეცეთ, ქართველ ხალხს ჩვენ ვერ გავაკვირვებთ. იმ გაგებით, რომ სამწუხაროდ ჩვენ ძალიან ბევრი დიდი ქართველების არც დაბადება ვიცით და არც გარდაცვალება. ჩვენ და სამწუხაროდ. რომელი ერთი დავასახელო. აი მათ შორის არის მეფე თამარიც. მე წინ გაუსრებ მოვლენებს, შესაძლებელია მე დამჭირდეს საუბრის დროს და კიდევ დაუბრუნდე მისი გარდაცვალების წელს. მაგრამ საუბარი არის, იცით, აი ათეული წლებით განსხვავებაზე. და ჩვენ ვარაუდობთ, რომ იგი 60 წელს დაიბადა, 1160 წელს. მერე გვაქვს ჩვენ სხვადასხვა წლები და ბოლოს სადღაც ვჩერდებით 70 წელს. ეხლა ეს ჩემს კონცეფციისათვის მისაღები, რომ ოღონდ 70 წელი იყოს და რატომ მერე ვიტყვი ამის ის. კი ბატონო. ძალიან საინტერესო სახელწოდება აქვს ბატონო ელდარ. იერუსალიმის წმინდა ჯვრის მონასტერი თამარ მეფის სამუდამო განსასვენებელი. კითხვის და ძახილის ნიშანი ახლავს განსათავს. ხო, მაშინ თქვენ მე გესმაძლებთ რა, რომ საიტკენ წავიდე. რა შეესაბამება ცით? მაშინ მე დავიწყებ თავიდან, რატომ მივედი მან საკითხამდე. იცით, 1929 წელს ჩვენმა დიდმა პოლიტიკურმა მოღვაწემ, ისტორიკოსმა, ასევე ძალიან დიდმა ისტორიკოსმა, ზურო ბავალიშვილმა გამოაქვეყნა რამდენიმე დოკუმენტი, სულ 4 დოკუმენტი, რომელშიც გადმოცემული იყო საქართველოს ჯვაროსნებთან ურთიერთობის შესახებ. ეს სხვადასხვა თემაზე იყო, ნაწყვეტებია ამოღებული სხვადასხვა დოკუმენტებიდან, ნარატიული წყაროებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს დღესაც, რა თქმა უნდა, უძვირფასესი არის ყველა აი ამ საკითხით დაინტერესებული კითხველისა თუ მკვლევარისათვის. ვერავინ ამას ვერ აუვლის და რა თქმა უნდა, ვერც მე აუვარი გზა. აი ამ დღიდან მოყოლებული გაჩნდა ეჭვი ჩვენს მკვლევარებს შორის, რომ ხომ არ არის თამარი დაკრძალული იერუსალიმის ჯვრის მონასტერში. მე არ გავავრცელებ საუბარ ჯვრის მონასტრის შესახებ. რას წარმოადგენს ის,
და ეს უდიდესი კერა იყო საზღვარ გარეთ არსებული, სადაც დიდი განვითარება ჰპოვა ქართულმა კულტურამ, ქართულმა ისტორიამ და ერთ სიტყვით დიდ ქართულ სახელებთან არის დაკავშირებული. აი ამ ჯვრის მონასტერთან დააკავშირა ერთ-ერთმა ფრანგმა რაინდმა, რომელიც ცხოვრობდა იერუსალიმში მე-13 საუკუნის პირველ მეოთხეში, ყოველ შემთხვევაში ეს ნამდვილად ეს ასეა, რომ იქ ცხოვრობდა, მაგრამ მანამდე როდის ჩავიდა მე ეს არ ვიცი. და მან გაუგზავნა თავის სინიორს, ასე შეიძლება ვთქვათ, ერთ-ერთ არქიეპისკოპოს ამედი ტრამლერს. ბენსანსონის არქიეპისკოპოსი გახლდათ ეს. და იქ წერილში, ეს ხო მთელი წერილის შინაარსი ჩვენ არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ეს როგორც ჩანს კორესპონდენტის როლს ასრულებდა, ის დროდადრო აგზავნიდა ხოლმე წერილებს თავის არქიეპისკოპოსთან და სხვადასხვა ამბებდა. ბოლოს აი წერილის დასასრულს ჩვენ გვაქვს ასეთი რამდენიმე წინა დადება, რომ თუ გნებავთ, მე მას წავიკითხე. მე უფრო ზუსტი რომ გამომივიდეს. ისინი, რომლებიც მოიხსენიე ზემოთ, ესე იგი იქ ლაპარაკია, რომ საქართველოს მეფე შეიჭრა თავისი უძლიერესი ჯარით მეზობელ მუსლიმანთა სახელმწიფოებში და აიკლო იქაურო, 9 ქალაქი დაიპყრო, 300 ციხე სიმაგრე და ასე შემდეგ და ასე. ეს სტილი არის შუა საუკუნეების ისტორიკოსებისთვის, მწერლებისათვის, რაღაცა მოვლენის გაზვიადებისა და აი ამ შემთხვევაში ჩვენ ამასთან გვაქვს საქმე. და რომელმაცო, ესე იგი ამდენი დამდენის გმირობა ჩაიტინა და ასე შემდეგ. ისინი, რომლებიც მოიხსენი, ესე იგი ქართველებს გულისხმობს, მოვლენ წმინდა იერუსალიმის გასანთავისუფლებლად და დაიმორჩილებენ ურწმუნოდ სახელგანთქმული მათი 16 წლის მეფე მსგავსი ალექსანდრესი, რა თქმა უნდა მაკედონელის, შემართებითა და მოკრძალებით, რწმენით კი არა. ამ ახალგაზრდას მიაქვს დედამისის უძლიერესი დედოფლის თამარის ძვლები, ვინაიდან თამარს მისთვის სიცოცხლეში ანდერძად დაუტოვებია, როცა მოკვდებოდა იერუსალიმში წასულიყო და მისი ძვლები უფლის საფლავის ახლოს დაეკრძალა. დედის სურვილის ღრმად პატივის მცემელს მას გადაუწყვეტია დანაბარების აღსრულება და დედის ნეშტი წმინდა ქალაქში დამარხვა ურწმუნოთა ნებასურვილის მიუხედავად. ეხლა აი ეს მეწერანაც ვთქვი, რომ აქ გაზვიადებული არის. ეხლა წინას არ მე მოგახსენებთ, რომ ჯერ ერთი, როდესაც ისეთ აი ეს კაცს, რომელი პერიოდიც აქვს მხედველობაში, რომელი ამის შესახებ მე ქვემოთ ვრცლად მოგახსენებთ, ეს არის დაახლოებით 1219-20 წლები. მაგრამ შეიძლება შეიძლება დაზუსტება და უფრო მე მგონია, რომ ეს არის 19 წელი. თუ აი ამ თარიღს ავიღებთ, მაშინ რა თქმა უნდა დიდი ცოდვაა. მაშინ ლაშა გიორგი 16 წლის კი არისო და ახლოებით 27-28 წლის. იმიტომ ლაშა გიორგი დაიბადა 1192 წელს, და ნუ ახლა დიდი გადაანგარიშება არ უნდა მაგას, ნუ 19 წლისათვის და ახლოებით აი ამ ასაკის სულიად დასრულებული მამაკაცი იყო. რა თქმა უნდა, ის რომ ქართველები ჯარით მოდიან, რა თქმა უნდა ამის დაჯერება ძალიან ძნელია, იმიტომ რომ საქართველოს რამდენი სურვილიც კიდე ქონებოდა და მაშინდელ უძლიერეს საქართველოს მეფედულობაში, მაინც იქამდე იერუსალიმამდე ჯარით ვერ მივიდოდნენ. ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც მხოლოდ ერთი, როდესაც 1299 წელს ქართველთა ჯარი მართლა შევიდა იერუსალიმში. მაგრამ ეს იყო მონღოლებთან ერთად, როდესაც მონღოლები ეომებოდნენ ეგვიპტის სულთნებს, აი მაშინდელი ეს არის ერთი შემთხვევა. დანარჩენი ქართველები იქ ჯარით არასოდეს არ შესულან, მაგრამ ყოველთვის ქართველების საქებრად მუსლიმანი ისტორიკოსები იყვნენ თუ ქრისტიანები,
ისინი ყოველთვის აღნიშნავდნენ, რომ ქართველები დიდი ავტორიტეტით სარგებლობენ იერუსალიმში, ისინი რომ სწორედ თამარის დამსახურება იყო, სამწუხაროდ ჩვენ ამ საკითხზე დღეს ვერ ვილაპარაკებთ, ის რომ ქართველებმა მოიპოვეს, იცით, გაუქმებულიყო ის დამამცირებელი, ყველა ქრისტიანისათვის დამამცირებელი წესი, როდესაც მამაკაცები ქალებივით უნდა გადამჯდარნი ყოფილიყვნენ ცხენზე, ხომ იცით, ერთ მხარეს ფეხებს ჩამოშვებული, ქალები ასე იჩდებოდნენ ხოლმე, და მამაკაცებიც ასე იარაღის გარეშე, ყოველგვარი დროშის, ყოველგვარი ამოსაცნობი ნიშნის გარეშე უნდა შესულიყვნენ იქ. ეს თამარის დამსახურებაა საქართველოს. მან მიაღწია ის ერთი დიდებული მართლა მუსლიმანთა გამორჩეული სულთანი და სარდალი სალადინი, აი სწორედ მასთან მოლაპარაკების დროს თამარმა მიაღწია ამას, მაგრამ ერთ სხვა დროს. ახლა რა შესაძლოა იცით, რასთან გვაქვს საქმე? თუ ამ დებუამ არ იცის არც მისი სახელი, მეფის, ქართველი მეფის სახელი, არ იცის არც მისი ასაკი. ახლა ეს რომ დიცოდვა თუნდაც ჩაუთვლით რომ ჯარით მოდისო, იმიტომ რომ ასეთი გამამხნევებელი ჭორების გავრცელება ვიტერეთ სიტყვის ხმარებისათვის, ასე ჭორების გავრცელება ხდებოდა ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვის განსაცდელში იყვნენ ქრისტიანები იერუსალიმში, იმიტომ მუდმივად მუსლიმანთა თავდასხმისში ჰქონდა და აი ბატონო მოდიან და აი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვათაშორის ეს ერთი ლეგენდები ვრცელდებოდა არამედ 12 და 13 საუკუნეებში, არამედ ვრცელდებოდა მოგვიანო საუკუნეებშიც კი, მე-16, მე-17 საუკუნეებშიც კი გვაქვს ჩვენ ესეთი ცნობები. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? აი ჩვენ საქმე გვაქვს იმასთან, რომ დებუამ ყური მოკრა, რომ რაღაც ქართველებთან კონტაქტი იყო დამყარებული, ლათინი ხელისუფლებისა და ესე იგი ქართველებისა, და ლაპარაკი იმაზე, რომ ქართველებს რანაირად შეეძლოთ დახმარებოდნენ მუსლიმანებს, ისე მოგვიდეთ ლათინებს. ახლა ჩვენ იქ უკვე არსებობდა ასეთი ტრადიცია, როდესაც ესე ქართველები ძალიან აქტიურად მონაწილეობდნენ საქრისტიანო საქმეებში. ასეთი გვაქვს ჩვენ დავითის დროიდან, დავით აღმაშენებლის დროიდან და შემდგომ პერიოდებშიც პირდაპირ ან ირიბად ქართველები ეხმარებიან ლათინებს, ნუ სულიად გასაგები მიზეზების გამო, რომ ისინიც ქრისტიანები არიან, ჩვენებიც ქრისტიანები, ნუ გასაგებია სოლიდარობა მათ შორის და შეძლების და გვარად დახმარება. მაგრამ ეს შეძლების და გვარად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ხოლმე. მე ამ ცოტა ხნის წინათ, აი გასულ წელს, 14 წელს გამოვაქვეყნე საკმაოდ სქელტანიანი წიგნი „ქართველები და ჯვაროსნები“, ასე ქვია ამ წიგნს, მთელი ორსაუკუნიანი ნახევრის ისტორია არის გადმოცემული იქ. ახლა რა არის იცით, აი ასეთ ვითარებაში დებუა რაღაც გარკვეულ ისეთ ილუზიებს უქმნის იქაურ ქრისტიანებს, მაგრამ ქრისტიანებს ამ დროისათვის მართლა რაღაც წარმატებული მდგომარეობა კი აქვთ. ლათინები მყარდათებულობაში დაიწყო მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობა. მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობა დაიწყო 17 წელს, 1217 წელს და გაგრძელდა 21 წლამდე. ჯვაროსნებმა ამჯერად უკვე რეალურად განახორციელეს ის გეგმა, რომელიც ჰქონდათ მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს. თქვენთვის ალბათ ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს არსებობდა გეგმა, რომ ჯვაროსნები შეიჭრებოდნენ ეგვიპტეში, იმიტომ მთავარი დასაყრდენი მაშინდელი მუსლიმანური სამყაროსათვის იყო, ესე იგი ახლო აღმოსავლური მუსლიმანური სამყაროსათვის იყო ეგვიპტე და პირდაპირ დაერტყათ ეგვიპტისათვის. მაგრამ სხვადასხვა ინტრიგების, ეს ძალიან ვრცელი თემა, მოხდა ისე, რომ ლაშკარს მიმართულება მისცეს სხვა მხარეს და კონსტანტინოპოლი იქნა აღებული ლათინების მიერ და ფაქტიურად მოისპო ბიზანტიის იმპერია. ბიზანტიის იმპერია და იქ არსებობდა ლათინთა იმპერია,
1204-დან 1261 წლამდე. მართალია სულ 57 წელი, მაგრამ ეს ძალიან დიდი 57 წელი იყო, იმიტომ მან საბოლოოდ დასა, შეიძლება შეგვიძლია ვთქვა, ბიზანტიის ეს უდიდესი იმპერია თავისი ისტორიით, თავისი კულტურით და განსაკუთრებით იმ მნიშვნელობით, რაც მას ჩვენი ქვეყნისათვის გააჩნდა. აი ეხლა უკვე მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს ეს განხორციელდა. შეიშვნენ ესე იგი ქრისტიანები, ევროპელი ქრისტიანები შეიშვნენ ეგვიპტეში და შემოარტყეს უმნიშვნელოვანეს ქალაქს დამიეტას, ეს როგორც სტრატეგიული, როგორც ეკონომიკური უდიდესი ცენტრი გახლდათ და იმის აღებას ცდილობენ. და აი ამ დროს აქ მოდის საქართველოს ელჩები მოდიან და ესე მოლაპარაკებას აწარმოებენ ამ ჯვაროსანთა ჯარის სარდლობასთან, კონკრეტულად პაპის მიერ გამოგზან დანიშნულ კარდინალთან, პელაგიუსთან. აი აქედან იწყება, როგორც ჩანს, აი ეს ამბავი აქვს გაგებული იმ დებუას. ეს დებუა ვიღაც რაინდი არის რიგითი, მაგრამ დაინტერესებული კაცია, როგორც წერნა, ალბათ გადაჭარბებული არ მომივიდა თქმა, რომ ის კორესპონდენტის როლს ასრულებს და რასაც გაიგებს ყველაფერს აწყდეს იქ. რაღაც გამოვიდა ამ ბანაკიდან ეს ხმა, იმიტომ რომ ასეთ ურთიერთობებს, ჩვეულებრივ ასეთ დიპლომატიურ კონტაქტებს ასაიდუმლოებდნენ ყველა ქვეყანაში და ყველა ეპოქაში, ეს ასე იყო. ხო და აი ამან, როგორც ჩანს, ეს ამბავი გაიგო, მაგრამ არ იცი ზუსტად რა ხდება, რაზეა ლაპარაკი. ეხლა იცით, ელჩები მიდიან, მაგრამ აი აქ დგება საკითხი, ინიციატივა რატომ გამოიჩინა ქართველმა მეფემ, რომელიც თავის ელჩებს აგზავნის. აი ეს ინიციატივა ჩემის აზრით დაიწყო ადრე და ეს იყო სწორედ ლათინებისაგან, კონკრეტულად რომის პაპისაგან. ჩვენ გვაქვს წერილი 1213 წლისა, როდესაც რომის პაპი სთხოვს ქრისტიან ქართველებს, რომ აბა შეეწიეთ და დაეხმარეთ და ეს. ხა თვითონ ის წერილის შინაარსი არ ვიცით, მაგრამ აი ესეთი წერილი რომ იყო, ეს ნამდვილად ცნობილია. მართალია იქიდან გავიდა ძალიან ბევრი დრო, მაგრამ იცით, საგულისხმოა ის, რომ ესე იგი 19 წლამდე, ვიდრე ელჩები მიდიან ქართველები, აი ამ 13-დან 19 წლამდე იყო საკმაოდ ინტენსიური ურთიერთობა. ახლა ჩვენ ისე არ ვიფიქროთ, რისი დოკუმენტი გვაქვს, მხოლოდ ეს იყო რა, ბევრი დოკუმენტები იკარგებოდა, ქრებოდა და ასე შემდეგ. და აი 19 წელს ჩვენ უკვე ხედავთ ქართველ ელჩებს. ახლა ეს აიდან ვიცით ჩვენ, ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ ასეთი მოლაპარაკებების, ასეთი დიპლომატიური ურთიერთობების შეიძლება გადაუჭარბებლად თქვა, არც ერთი დოკუმენტი არ აქვს მთელი ჩვენი ისტორიის მანძილზე. არც ერთი ეს დოკუმენტი, რომ აი ასეთი ურთიერთობა იყო. წარმოიდგინეთ თქვენ, რომ მე-18 საუკუნიდანაც გვაქვს მხოლოდ მხოლოდ ერეკლეს მეფობის ხანიდან აი ეს დოკუმენტები, იმიტომ რომ ამ დოკუმენტებმა სუსხონმა, მაგრამ ესენი არ არის ქართული, არც ერეკლეს დროს არ აქვს. ესე იგი კანცელარია არ ინახავდა ასეთ დოკუმენტებს. ყველა ესეთი დოკუმენტი იქ გინდა თამარის ეპოქიდან დაიწყო და ერეკლეს ეპოქამდე მოვიდეთ, ყველაფერი ეს იქ რჩებოდა იმ ქვეყნების არქივებში, რომელთანაც აი ასეთ კონტაქტზე გადიოდნენ. რა თქმა უნდა, თავისთავად საინტერესოა, რატომ არ შემოგვჭა ჩვენ? არ შემოგვჭა იმის გამო, და მე ერთხელ ამის შესახებ დავწერე კიდევაც, რომ რა თქმა უნდა, არსებობდა ომის თავდასხმები, ხანძარი, მიწისძვრა, წყალდიდო, ნუ ათასი უბედურება. მაგრამ ყველაზე მეტად გამანადგურებელი ამ დოკუმენტების ჩემი აზრით იყვნენ თვით ის დიპლომატები, ის პოლიტიკოსები, რომლებიც ამset დოკუმენტებს არ სწოვებდნენ, ანადგურებდნენ. და რატო? ეხლა გადავხედოთ ერთი წუთი ჩვენი ქვეყნის ისტორიას, რა?
მუდმივი თავდასხმა. აქედან ერთი მუსლიმანი ესმოდა, იქიდან მეორე მუსლიმანი და ეს რომ ჩავარდნოდათ ეს დოკუმენტები ხელში, ну, სრულიად გასაგები იყო მათთვის. ქართველი რომელიც დახმარებას თხოვს ვიღაცას ესპანეთის მეფეს თუ საფრანგეთისას თუ იტალიის პაპს იტალიაში ეს ყველაფერი მიმართულია მათ წინააღმდეგ. ეს მათთვის რომ გასაგები. აქედან გამომდინარე ქართველებმა ძალიან კარგად იწვნენ ეს არ უნდა მოხვედრილიყო მათ ხელში. თორე რა შედეგებითაც დამთავრდებოდა ეს გასაგებია. აი ასეთი ვითარებაში ეს სიტყვით იმ პელაგიუსის მიერ როგორც ჩანს ისინი ძალიან სკრუპულოზურად იცავდნენ ყველა იმ წეს და დიპლომატია დიდი ხანია ჩამოყალიბებულია აი ასეთი ასლები იგზავნებოდა ვატიკანში და აი მადლობა ღმერთსა იქიდან შემოგვჭა ჩვენ ახლა რა მინდა რომ გითხრათ იცით რომ აი ამ პელაგიუსის წერილი პელაგიუსი რას წერს ახლა აი ქართველები როგორ მივიდნენ და კიდევ თქვენი ნებართ ისეა იმიტომ რომ ეს ციტირება არის ახლა პელაგიუსი წერს ქართველ მეფეს რომ დიდი იყო ჩვენი სიხარული როცა შევიტყეთ თქვენი გადაწყვეტილება ლაშქრობაში წასვლის შესახებ წმინდა ადგილების გასანთავისუფლებლად იმ ადგილებისა სადაც ჩვენმა უფალმა და მეუფე იესო ქრისტემ გამოუთქმელ სიყვარულში მიიღო სიკვდილი ჯვარზე მოყვასის ხსნისა და სამარადის უცხოვრებისათვის საკებურია თქვენი აღთქმა აღთქმა დედის ანდერ თქვენი აღთქმა მოწონების მოწერება სიმსახურებს თქვენი ხო განზრახვა აღასრულო თქვენი ნეტარსენებული დედის ანდერძი იაქციეთ ყურადღება ლაპარაკი ანდერძე აღიჭურვეთ სარიცინების წინა სარიცინების წინამდე და შეიარაღეთ თქვენი ლაშქარი და ღვთისწალობით შეძლოთ რომ ის ეკლესიის მიერ დალოცვილებმა ტრის დამარცხება სამხთო ომში და უფლის საფლავის განთავისუფლება ჩვენ უკვე მივაყენეთ წარმართებს ზარალი შემოუარეთ ზურგიდან და დავიკავეთ მათი მნიშვნელოვანი სიმაგრე და ქალაქი დამიეტა ახლა ვიმზადებით ახალი ლაშქრობისათვის რათა საბოლოოდ გამანადგუროთ სარაცინები იჩქარეთ ჯარის შეყრა და პირდაპირ გაემართეთ ურწმუნოთა წინააღმდეგ ისარგებლეთ ჩვენი ახალი შეტევით და დაიპყრეთ პალესტინის ქალაქები აი ახლა მე თქვენ თარა წავიკითხე ეს ჩვენს ქვეყანაში ძალიან ნაკლებად არის ცნობილი. აი ამიტომ ვაძლევთ ჩვენს უფლებას რომ ასეთი რაღაც შემოგთავაზოთ. ახლა აი აქედან ჩვენ ეს განსაკუთრებული საყურადღებო არ ის რომ ანდერძი არსებობს თამარის. ახლა ასეთი ანდერძი მე სხვა დოკუმენტებსაც მოვიშველიებ მე რომ მართლა არსებობდა ასეთი ანდერძი. იმიტომ რომ აი ჩვენი თემისათვის რაც მაგ წერში არის გადმოცემული ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ აი ეს დებულას წერილისადმი არის საოცრად სკეპტიკური დამოკიდებულება ჩვენს ისტორიკოსებში და ძალიან ბევრს მიაჩნია რომ აქ არ არის სიმართლე. ეს არის შეთხზული ამბავი და პირველი ვინც რომ თავის გამოქვეყნებულ დოკუმენტს ზედ გამოაყოლა ასეთი სკეპტიციზმი ეს იყო სწორედ ზურამავალიშვილი და შემდეგში მისი ეს მოსაზრება ძალიან ბევრმა გაიზარდა ბატონ ელდარ ძალიან ცოტა დრო რჩება სამწუხაროდ დაახლოებით 4-5 წუთი და ჩვენ პირობას გაძლევთ რომ ეს ესეთ თემა რომ აუცილებლად კლავ ვისაუბრებთ და დაუბრუნდებით უბრალოდ მართლაც ამოუწურავი თემაა და შეგვიძლია საათზე მე და 2-3 გადაცემა შეიძლება არ გვეყოს მე მინდა გთხოვოთ აი ანდერძე გავამახვილოთ ყურადღება და ეს დოკუმენტები რომლებიც ადასტურებენ ნამდვილად რომ ანდერძე არსებობს თამარ მეფის კარგით დაასრულეთ თუ შეიძლება აზრი რასაც საუბრობდით და შემდეგ გადავიდეთ ამ თემაზე იმიტომ რომ გადავიდეთ. ხო, ეხლა ამ სკეპტიციზმი აი როგორი არის ჩვენთან, ჩვენი ძალიან ცნობილი მეცნიერები, კვლევარები თვითონ ზურაბ ავალიშვილის შესახებ მე მოგახსენეთ. განსაკუთრებით კი იყო ლოლაშვილი. რომელიც კატეგორიულად უარყოფდა შემდეგში ახლა მე მინდოდა ისoret მე რატომ უარყოფდა ეს მაგაზე ლაპარაკი მაგრამ როგორც ჩანს ამის თუ აღარ აქვს შემდეგ განსაკუთრებით მოიმარჯვა კალამი და სხვადასხვა ძალიან საყურადღებო მასალები შეაგროვა ჯაბასამუშიამ იმის დასამტკიცებლად რომ თამარი
არის საქართველოში დაკრძალული. Და მის საფლავის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოშია საძიებელი. Რა არის იცით, აი ახლა ჩვენ მართლაც ვინ არის ის, რომ ქართლის ცხოვრება ჟანთაბწერელი. Თვითონ თამარის ისტორიკოსი გვეუბნება, რომ გარდაიცვალა თამარი, იგი წაასვენეს ისმის სასახლეში გარდაიცვალა და წაასვენეს და ბაგრატიონების საძვალეში გელაჩი დაკრძალეს. ეს საყოველთაო ცნობილი ამბავია. დაკრძალეს, მაგრამ შემდეგში თამარის დაკრძალეს იმ ეკოდერში, რომელსაც დღესაც ჩვენ თამარის ეკოდერს ვეძახით. გელათის, აი ეს მთავარი ტაძრის სამხრეთით რომ მდებარეობს, აი ეს არის თამარის საფლავის ადგილი. მაგრამ საფლავი ცარიელია. არ არის იქ არაფერი და სხვათა შორის წესი არსებობდა საქართველოში, როდესაც ეცეთ 18 მაისს მის 18 იანვარს მაპატიეთ. 18 იანვარს იმართებოდა თამარის სულის მოსახსენებლად პანაშვიდი. ეს ქმა ალბათ გელაჩი ძანებულ ხარ და ალბათ ყოფილ ხარ იმ ეკუდერში და ეგ დიდი შავი მარმარილოს ქვა დევს იმ საფლავს, იმ ცარიელ საფლავს, აი იმ ლოდს გადასწევდნენ და პანაშვიდს გადაიხდიდნენ. მერე ისევ დააფარებდნენ. ესე იგი, ეხლა საინტერესო არის, საფლავი არის, მაგრამ თამარი არ, თამარის ნეშტი არ არის. მან, ესე იგი, რა იქნა ნეშტი? აი ამასთან დაკავშირებითაც გამოითქვა ძალიან საინტერესო მოსაზრებები, განსაკუთრებით სარგის კაკაბაძემ დაიწყო იმაზე, რომ დებუას აი წერილში რა წერია, ის მართალი უნდა იყოს. შემდეგში ეს გაიზიარა და ძალიან ცდილობდა მეცნიერულად დაემტკიცებინა შალვა ამირანაშვილი, ჩვენი ძალიან ცნობილი მეცნიერი. ცდილობდა და ესაბუთებინა, რომ რა არის გასაკვირი, რომ ეს მომხდარიყო. ეხლა შემდეგ და შემდეგ ეხლა მე ყველას აღარ ჩამოვთვლი, აი მაგალითად როინ მეტრეველი, რომელმაც დაწერა კაპიტალური ნაშრომი თავად მეფის შესახებ. ისიც ამბობს, რომ სრულიად დასაშვები ეს მომხდარიყო. Და იყო ერთი განსვენებული, არც განსვენებული, ლოვარ ტუხაშვილი, რომელმაც ასევე სადა რომ მეცნიერულად დაემტკიცებინა, რომ თამარი შეიძლება გადაესვენებინათ. Да, а мне сразу есть, это ძალიან საინტერესო საკითხს მივადგეთ ახლა ჩვენ. Именно, რომ პირველი ხატონ ელდარ სამწუხაროდ ყველანაირ დროს გადავაჭარბე, დაახლოებით 3 წუთი გვაქვს დარჩენილი სასაუბროდ. Мне პირობას ვთქვი, რომ აუცილებლად გავაგზავნებ საუბარს ამ თემაზე. Машин მე დასკვნის სახით შემოგთავაზებ, მაგრამ ეს მე ვერ ვთქვი. რას მემყარები სწორედ აი ამ დროს. შეიძლება იქნება რაღაცნაირად ესეც ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ ეს საინტერესებს და ყველაზე მნიშვნელოვანია ეს არის. ის რომ ნამდვილად არსებობდა ანდერძი, ამ ეს საეჭვო არ არის. ეს შეიძლება მოხსნას საკითხად ჩაითვალოს. ხლა მეორე რა არის იცით? აი ამავე დროს ჩვენ ხედავთ მეფისა და მეფის კარის განწყობილებას, რომ შეასრულოს დედის ანდერძი. ხლა სამწუხაროდ აი მე იმის სურათს ვერ ხატავ, ნუ რაში გამოიხატებოდა ეს. ამავე დროს ერთ სიტყვით არსებობს ქართული დიპლომატიის საქმიანობა. ეს ძალიან ნათლად ჩანს. აი ეს ქართული დიპლომატები ეძებენ იმ გზებს, რანაირად შეიძლება თამარის წასვენება იერუსალიმამდე და მისი ანდერძის ასრულება. ეხლა აი ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია კიდევ ის გზების დავასახელოთ, რომელი გზებითაც შეიძლება და ამის განხორციელება, ეს იყო სახმელეთო გზა, ესე იგი სამხრეთის მიმართულებით,
ხლათის სასულთნოზე, შემდეგში ანტიოქიაზე გავლიდა ასე შემდეგ და ასე. ხოლო ერთი რამ არ გამჩეს თქმა იმის თქმა რომ ხა ჩვენ რატომღა წარმოგვიდგენია რომ ეს დიდი პროცესია უნდა დაძრულიყო, თამარი ჩაესვენებინათ კუბოში და აი ამ კუბოთი წაესვენებინათ. რა თქმა უნდა, ეს გამორიცხული იყო. თამარის აქედან ძვლები იქნა წაღებული. ხოლო და მხოლოდ ძვლები. და მასთან ერთად კიდე მისი მამიდის რუსუდანის. ეხლა ისეთ აი ეს გასაიდუმლოებული, რა თქმა უნდა, ბერებად გადაცმულ ადამიანებს შეიძლებოდათ ეს ხურჯინით წაეღოთ. შეიძლებოდა რაღაცა ტომრით. მიეტანათ ადგილამდე და მერე გაეპატიოსნებინათ ისე, როგორც წესი და რიგი მოითხოვდა. აი ამიტომ არის რომ ჯვრის მონასტერში არსებობს საფლავი, რომელშიც ორი მანდილოსანი არის ჩასვენებული. ერთ ქვის კუბოში ჩასვენებულია ორი მანდილოსანი. აქედან ერთი, როგორც მისი ერთადერთი მკვლევარი, რომელიც სამწუხაროდ ისიც აღარ არის ცოცხალი, ვინც გახსნა, ეს იყო ბერძენი არქეოლოგი. ვიცით, რომ ჯვრის მონასტერი დღეისათვის ბერძნების ხელშია. და აი იქ არის აღმოჩენილი ეს ორი მანდილოსნესის. ეს რომ მართლა რაღაცით მოიტანეს მათი ეს ძვლები, ჩანს თვითონ სურათზე. სურათი არის გადაღებული იმ პაპანდიპოლოსისა, რომელმაც აი ეს გადაღებული. ხომ არ გვაქვს ეს თუ არის? ვიცით, ძალზე უხარისხოა. ძალზე, როდის არის ეს გადაღებული? ციგში ხომ არ ჩაურთეთ, თქმა ინტერესია. გადაღებული. ვერ ციგში ვერ ჩართე, იმიტომ რომ ძალიან გასაგებია, ნუ გვესაც დროსთან ერთად. ხოლოდ იქ როგორ არის, იცით, ერთ ორი ადამიანის ჩონჩხი ერთმანეთშია შერეული. ისე რაღაც სასწრაფოდ არის აქ ჩალაგებული, მარტო თავის ქალები არის ერთმანეთის გვერდი გვერდ და დანარჩენი სულ არეული ერთმანეთში. ხო, როგორც ჩანს, რაღაცნაირად სასწრაფოდ მოხდა მათი იქ ჩასვენება და ყველაზე დიდი გამოცანა არის ის, რაუნდუ და მანდილოსნების საფლავს მამათა მონასტერში. ხო, ეს წარმოუდგენელია. მაგრამ აი ხედავთ ჩვენ ამას. ეხლა თუ ჩვენ დაუბრუნდებით იმას, რომ ის დებუა რა მე ის მიქელ თარხნიშვილის წერილი შესახებ მე თქვენს არ მითქვია, იქ პირდაპირ არის ერთგან ნათქვამი, რომ აი მას უნდოდა რომ ქართველთა მონასტერთან დაკრძალულიყო. ქართველთა მონასტერი მხოლოდ და მხოლოდ ეს არის ჯვრის მონასტერი. სხვადასხვაშორის იქ ეს მე ვამბობ რომ ჯვრის მონასტერია, თორემ სხვანაირად არის მიღებული ჩვენთან და აი ამ შეცდომამ მიიყვანა იქამდე, რომ შემდეგში ერთ-ერთმა ფერომ, ეს ცნობილი მოღვაწე იყო კათოლიკე, რომის პაპის წარმომადგენელი იერუსალიმში, მან სპეციალურად აი ამ დებუას წერილთან დაკავშირებით დაიწყო გათხრა იერუსალიმიდან საკმაოდ მოშორებით, დაახლოებით 25 კილომეტრზე, სადაც აღმოჩნდა სწორედ ქართული ტაძარი, რომელსაც ჩვენ ახლა ვეძახით ლაზების ტაძარი, ანუ ლაზთა მონასტერი, სადაც აღმოჩნდა ყველაზე უძველესი ქართული წარწერები. აი იმ ციონის წარწერაზე უძველესი არის სწორედ იქ. და ასე ახლა შემდეგ რა არის, იცით, მე ყველაფერი ცადე წარმოვიჩინა ის, ესე იგი, აი ის მდგომარეობა, რომ თამარი შეიძლებოდა იქ წაესვენებინათ, რაღაც არგუმენტებზე დამყარებით. გასაგებია ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით. ვერსია შევინათავაზებინა, თორე მე არ ვიცი ნამდვილად, თვითონ მე არა ვარ დარწმუნებული წაასმენეს თუ არ წაასმენეს. გასაგებია, ეს არის თქვენი მოსაზრება კვლევებზე და მაგრამ რა მოკუნებრიას იმ მანდილოსნებს, აი იქ რომლებიც არიან ჩასვენებული. სხვადასხვა მაშინვე იმანაც გამოთქვა იმ არქეოლოგმა თავისი ვარაუდი, რომ ესენი ხომ არ არის თამარი და თამარი და მეორეო კიდე რახიტიანი მანდილოსანი 75 წლისა, რომელიც გარდაიცვალა,
და ეს მე უკვე წავამატე რომ ეს უნდა ყოფილიყო რუსუდანი, მისი მამიდა, მისი აღმზრდელი. ბატონო ლერდა, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, სამწუხაროდ ეს თემა არის მართლა ძალიან დიდია და თუ თქვენ ინებებთ, თუ თქვენ დრო გექნებათ, რა თქმა უნდა, ჩვენ სიამოვნებით დაგითმობთ ეთერ სამწუხაროდ. ჩვენ ძალიან დიდი ხნით უკვე გადავაცილეთ ჩვენს გაკუთვნილ დროს. ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ისაუბროთ, ეს ჩვენი მთავარი თემა იყო დღევანდელი შუა დღის და ბუნებრივია რა. ბატონო ელგარო და ბოლოს გითხავთ, სად შეუძლია მაყურებელს რომ აი ეს გამოცემა იყოს მათთვისაც ხელმისაწვდომი? არა, არ არის გაყიდვაში, არ არის. იმდენად რამდენადაც ძალიან მცირე ტირაჟით გამოვიდა. ეს მე გამომიქვეყნა ჩემმა უნივერსიტეტმა. დიახ, გორის სახელმწიფო უნივერსიტეტმა. და ის არ შეიძლება რომ გაყიდული იყოს. ის შეიძლება იყოს საჩუქრა და მე გიტოვებთ ეხლა საჩუქრა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრეთ და უღრმესი მადლობა იმისათვის რომ გამონახეთ, დრო მოხვედით ჩვენთან და ჩვენ ძალიან ბევრჯერ გიმასპინძლებთ ბატონო. მადლობა ღმერთს რომ ჩვენ აი სწორედ ამ ტელევიზიის საშუალებით ბევრ ჩემ კოლეგას და კვლავ გელოდებით. ბატონო ელდა, გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენს რა სულიერ საქართველოს, იმიტომ რომ მართლაც უდეს წმინდა ეს მართველი ჩვენ ქვეყნისა თამარ მეფე შეეწიოს ჩვენს, ჩვენს ოჯახებს, შეგვეწიოს ჩვენს და ჩვენ ოჯახებს, ჩვენს მაყურებელს, ჩვენ ძვირფასებო ჩვენი გადაცემა გრძელდება ძალიან საინტერესო თემით და უკვე მეორე ბლოკში უნდა დაგიბრუნდეთ.